Sarah, I'm sure you're going to be the radio. Do it. It's a comedy show. I'm going to be the I'm going to go to the house. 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 I'm going to go to the
ალბათ კარგსაც, იმიტომ რომ ნამდვილად არ იყო ახლა საუკეთესო წელი მთელი მსოფლიოს ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ ერთადერთი რაც ვიცი არის, რომ იმედით ვცხოვრობთ, ყველა იმედით ვცხოვრობთ იმისთვის, რომ აი მომავალში ყველაფერი უკეთესად იქნება. ფარხმალი არასოდეს არ უნდა დავყაროთ. მეც რაღაც ძალიან ისეთი გეგმები მაქვს მომავლისთვის, რასაც მართლა ყოველთვის მადლობელი ვიქნები იმ მსმენელისთვის, ვინც ყოველთვის რაღაც თბილად იღებს ხოლმე და ეგ არის ჩემთვის სტიმული, რომ არ გაუჩერდე. ყველას უსურვებ, ჯანმრთელობას უსურვებ, ყველაფერს უკეთეს, უბრალოდ ცოტა უკეთ მაინც რომ იყოს ყველაფერი და დანარჩენი ყველაფერი იქნება თავის თავად. თვითონ მოვაჭრო, როცა ჯანმრთელად ვიქნები. თავარი ეგ არის ხო, ჯანმრთელობა პირველ რიგში და ახალ სიმღერას რაც შეეხება, შენ რომ გიყვარდე ხო, ესე კი ამ სიმღერას. ეს არის დიდი ინო გურგულიას ძველი სიმღერა. ფაქტორად ესე გამოვიდა, რომ დღეს ორივე სიმღერა არის ძველი, მაგრამ რაღაცა ჩვენებური ინტერპრეტაცია, რომელიც რაღაც ძალიან სათუთათ მოვეპყრობი აი ეგეთ სიმღერებს, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ნამდვილი სიმღერები, ის ნამდვილი თბილისური, ქართული რაღაცა ისეთი არ დაიკარგოს და აი ამ დროს მოერგოს თავისავე ჩვენებური ვერსიები. გიო სიმღერები იქნება ეს თუ სხვა სიმღერები იქნება, მე ყოველთვის ვცდილობ, რომ რამდენად რაღაცნაირად ტვერი არ დაიდოს და ხო აი მინდოდა მეკითხა გიო სიმღერებზე, რამდენად გეგმავს ამომავლოდ. კონცერტებზე ყოველთვის ძალიან ბევრია გიო სიმღერები, ძალიან ბევრია ჩემი სიმღერები. აი სტუდიურ ვერსიებს გქონდა. სტუდიურ ვერსიები, რა ვიცი, მე ხა გიოს როგორიც იყო, ნამდვილად მაგას ვერც ანუ არც შევეჯიბრები მაგას და ვერც აჯობებ, იმიტომ რომ მე ხა ერთადერთი ადამიანი ალბათ ჩემ ოჯახში გიო, ვიცაც აი ალბათ ამ პარტაულო ათარჩა თმა ხება რა, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან დიდი ადამიანი იყო მუსიკაში, თუ მუსიკის გარეთ და უბრალოდ ჩემთვის მთავარია, რომ ის სიყვარული, რაც აქვთ ამ სიმღერების მიმართ იმ ხალხს, უბრალოდ მეც მიხარია, რომ რაღაც პატარა წვლილი შემაქვთ, ორე ის გიო სიმღერები ყოველთვის დარჩება და ყოველთვის იქნება დაუვიწყარი რა. ახალ სიმღერებს რაც შეეხება, ცოტა შორის მუშაობთ რამოდენიმე ახალ სიმღერაზე, ლილიკონემსაძემ და დაწერა. ანუ ახალი პირადად ჩემთვის. კი, პირადად ჩემთვის, რომელიც აი რაღაც ლილიკონემსაძე არაჩვეულებრივი სიმღერაა, ჯერჯერობით არც დაგვიწყი ამაგაზე კარგად მუშაობა, მაგრამ აი ისე უკვე სადაპირებ არანჟირების და რომ სტუდიაში აპირებ მუშაობას, ანუ ძირითადად რომ სტუდიასთან თანამშრომლობ. ცოტა შორის კუხიანი სტუდია არის, ძალიან გიგასთან არის კომფორტულესი მუშაობა, არაჩვეულებრივი ადამიანია კობამესხე. არი რომელიც რა ვიცი, ოქროს ადამიანია, ჯერ ხა მუსიკალურად როგორი ნიჭიერია და მოვიკითხოთ აუცილებლად და რა ვიცი, დიდი კომფორტია მაგათთან მუშაობა და ეხლა რა ვიცი, აი ამ კონცერტო ბაში ალბათ დროც არის უფრო მეტი. ჯობია რომ მეტი დრო სტუდიაში გაატარო, და შეიქმნას ბევრი სტუდიური ვერსიები და შემდეგ გარდაიდართვაში დააპრემიერე. აბა, უკვე ვсё, გეგმა დასახული. კი. კარგი და რა შეხება ამ ახალ სიმღერას, რომ სტუდიაში მოხდა, ანუ გიგასთან. ეს კი, გიგასთან იყო. ფაქტორად ორივე სიმღერას გიგასთან იყო და ანუ იც რა არის, აი საერთოდ მუშაობის პროცესი არის. როცა გიყვარს ეს საქმე და თვითონ მუსიკა რა, ანუ მithumetes აი რაც თქვი ცოტა ხნის წინ ესე რთულ პერიოდში ერთგვარი განტვირთვა რა, აი ფსიქოლოგიური განტვირთვა, როცა დაღლილები აი რაღაც პრობლემებით შევდივართ სტუდიაში. ხო, მე ვფიქრობ, რა აი მაგდროს გავიწყდება რა, ხდება გარეთ ზოგადად ის COVID სიტუაციაც და იმდენად ჩართული ხარ ამ პროცესში, რომ ვითომ აი არაფერი არ არის მომენტში. შეიძლება საერთოდ სხვა კანის ფერით გამოდიხარ, სხვა გამომეტყველება გაქვს, რაღაც განწმენდილი ხარ სულიერად და რაღაც აი ეგაა ჩემთვის ამნიშნულოვანი. ესე იგი, საომავლოდ გეგმავ ლილიკონემსაძის ავტორის სიმღერის ჩაწერას, რომელზეც ძალიან მალე დაიწყებთ ალბათ მუშაობას. კარგი, რა შეხება იმ სიმღერას, რომელსაც ახლა დავაპრემიერებთ, სატელევიზიო პრემიერა იყო, გეგმავ თუ არა? სხვათა შორის პატარა კლიპური ვერსია იყო, კოლაჟი, რომელიც იყო ძალიან დიდი სიურპრიზი ჩემთვის, სალომე გოგიაშვილის უნიჭიერესმა შვილმა გააკეთა, ესე თავისუფალი ჰქონდა თურმე და ერთხელ გავიღვიძე და უცბად სოციალურ ქსელში შემხვდა ეს რაღაცა ვიდეოც არის, კლიპიც არის, კოლაჟიც არის რაღაც ფოტოების რა და ეს სიმღერა დაადო და ფაქტიურად რაღაცა პატარა პრემიერა ეგრე გამოვიდა და ძალიან სასიამოვნო სიურპრიზი იყო ჩვენთვის. რამდენად გამოხმაურება მოყვა ამ ყველაფერს? კი, ნამდვილად, აი რა ვიცი, ძალიან, ანუ ინტერნეტში დიდი სიყვარული დაიმსახურა უკვე, მაგრამ ჯერ ისე არ გაგვიპიარებია
ჩვენია როგორც საჭიროა. ნუ ეხლა გაპიარდება როგორც საჭიროა. ხო, ჩვენ სტალღაზე და მე როგორც ხვდები ექსკლუზივი გვეკუთვნის ჩვენ, ხო? ჭეშმარიტად ქართულ სტალღას არ დაიტარდოს. კარგი, მადლობა მომზადებისთვის და კიდევ ერთხელ მინდა ჯანმრთელობა გისურვო შენ, შენს ოჯახს, ჩვენთვის საყვარელ ადამიანებს და მთელ მსოფლიოს თავისთავად ჩვენი ეთერის მეშვეობით უსურვოთ კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა, ვინც უდად გრძნობს თავს, მალე გამოჯანმრთელება და იმედი მაქვს, ნუ ხვალდაზე გალბათ არა, მაგრამ უახლოეს მომავალში დავამარცხებთ მთელ მსოფლიო ამ კოვიდს და დაუბრუნდებით ჩვეულ რიტმს. აუცილებლად, ბევრად უარესებიც გადაუტანია მსოფლიოს და ჩვენ ქვეყანას და თავარია უბრალოდ ერთი წამით მაინც არ დაუყაროთ ფარფალი და ერთმანეთს დაუდგეთ ყველა. ერთად გამოვისწავლოთ და გვეყვარდეს ერთმანეთი უფრო მეტად ვიდრე გვეყვარს. ზუკა, დიდი მადლობა მომზადებისთვის, მადლობა ახალი სიმღერებისთვის და მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვო და იმედი მაქვს შემდგომი შეხვედრის დროს კოვიდით ამარცხებული იქნება. აუცილებლად.